პარიზში, მე-16 რაიონში, ტროკადეროდან არც ისე შორს მდებარეობს პალე გალიეღა, რომელიც 1977 წლიდან პარიზული მოდის ისტორიის მუზეუმია. მუზეუმი, რომლის თემატიკაც მუდმივად იცვლება, გვთავაზობს ორ თემატურ გამოფენას და გვამოგზაურებს მოდის ისტორიისა და ხელოვნების სამყაროში, სადაც ერთმანეთს იდეალურად ერწყმის ძველი და თანამედროვე ნამუშევრები და თითოეული ექსპონატი კიდევ ერთხელ დაგვიმტკიცებს, რომ მოდა საუკუნეებს გადის და ამავე დროს მუდმივ განახლებას განიცდის. გამოფენის პირველი ნაწილი, რომელიც 12 ივლისამდეა თვალმისაწვდომი, გვამოგზაურებს მე-18 საუკუნის დახვეწილ და მდიდრულ სამყაროში. იმდროინდელი კაბების, კორსეტების, ძვირფასი ქსოვილების, აქსესუარებისა და თანამედროვე დიზაინერების ნამუშევრების საშუალებით, რომლებიც იმ ეპოქით არიან შთაგონებულნი. ნახავთ თუ როგორ აგრძელებს მე-18 საუკუნის მოდა თანამედროვე მოდაზე გავლენის მოხდენას. მოცულობითი სილუეტები, ნაზი ნაქარგები და პასტელური ფერები იმდროინდელ ელეგანტურობას უსვამს ხაზს. ფენის მეორე ნაწილი, რომელიც ოქტომბრამდე გაგრძელდება, იმ ადამიანების უნიკალურ შრომაზე მოგვითხრობს, რომლებიც ხშირად კულისებში რჩებიან. ქარგავები, ქსოველები, ბუმბულის ოსტატები, მაქმანების შემქმნელები და სხვა სპეციალისტები. ტექსტილის ნიმუშების, იშვიათი ნივთებისა და ხელსაქმის ტექნიკის საშუალებით ნახავთ, რამდენ სიზუსტეს, მოთმინებასა და შრომას მოითხოვს თითოეული მოდური ქმნილების შექმნა და დახვეწა. ამ ვიზიტის შემდეგ კიდევ ერთხელ დარწმუნდებით, რომ მოდა მხოლოდ გარეგნობა არ არის. ის ხელოვნება, კულტურა, შემოქმედება, შრომა, ოსტატობა, პროფესიონალიზმი და ცოდნის თაობიდან თაობამდე გადაცემაა. ჩვენთვის ასევე ყველაზე საინტერესო და ამავდროულად საამაყო ის ფაქტია, რომ მუზეუმში შანელის, დიორის, გუჩის და მოდის სხვა ცნობილი სახლის დიზაინერებთან ერთად ხვდებით დემნა გვასალიას უნიკალურ და ფენომენალურ ნამუშევრებს. პრაქტიკული რჩევები? გამოფენის ერთი ნაწილის ვიზიტის ფასი 14 ევროა, ხოლო ორის ერთად 17. ამიტომაც არ დაინანოთ 3 ევრო და ისიამოვნეთ მოდის სამყაროს ხელოვნებით. გეტყვით იმასაც, რომ დროებით უმუშევრებისთვის ან სოციალური დახმარების მქონე პირთათვის შესვლა უფასოა, შესაბამისი საფუძვების წარდგენის შემთხვევაში. მდებარეობს მეცხრე ხაზის გაჩერება იენასთან და ბილეთების ყიდვა ადგილზეც არის შესაძლებელი. საოცარი შთაბეჭდილებებით სავსე, შეგიძლიათ პალე გალიერას ულამაზეს ბაღში ჩამოჯდეთ, ეიფელის ფონზე პიკნიკი მიღრდათ ან ულამაზესი ფოტოები გადაიღოთ. Et voilà, bon voyage et bonne visite.